საქართველოში მსუბუქი ავტომობილების იმპორტისაგან შემოსული თანხა ერთი წლის განმავლობაში 950,000 დოლარით შემცირდა. მონაცემებს საქსტატი აქვეყნებს. სულხან მესხიძე არკვევდა, რამ გამოიწვია ავტომობილების იმპორტის შემცირება. 2017 წლის იანვარში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საქართველოში მსუბუქი ავტომობილების იმპორტი შემცირდა. საქსტატის მონაცემებით გასული წლის იანვარში მსუბუქი ავტომობილების იმპორტისაგან შემოსული თანხა 31,686,000 დოლარს შეადგენდა. მიმდინარე წლის იანვარში კი მაჩვენებელი 26,744,000 დოლარამდე შემცირდა. 2017 წლის იანვარში შეადგინა დაახლოებით 27 მილიონი დოლარი, რაც წინაწლის შესაბამისი თვის მაჩვენებელს არის დაახლოებით 16%-ით ნაკლები და 2016 წლის იანვარში მსუბუქი ავტომობილების იმპორტი დაფიქსირდა დაახლოებით 12 მილიონი ამერიკული დოლარი. მსუბუქი ავტომობილების იმპორტის შემცირებას ექსპერტი რამდენიმე ფაქტორით ხსნის. პაატა აროშვიძის თქმით, კლების დინამიკა შესაძლოა აქციზის გადასახადის გაზრდას გამოეწვია. საუბრობს ასევე საქართველოში შემოყვანილი ავტომობილების სხვა ქვეყნებში რეექსპორტზეც. შემცირება გამოწვეულია იმითი, რომ 2017 წლის 1 იანვრიდან გაიზარდა აქციზის გადასახადი სუბუქ ავტომობილებზე, იმპორტირებულ სუბუქ ავტომობილებზე. მანამდე იყო საუბარი იმის შესახებ, რომ აკრძალულიყო საერთოდ მარჯვენა საჭიანი ავტომობილების შემოყვანა, მაგრამ უმჯობესად გახადეს, რომ გაზრდილიყო აქციზის განაკვეთი, ვიდრე საერთოდ აკრძალულიყო. ნუ გარდა ამისა, აქ საგარეო ფაქტორებზეც არის ეს პროცესი დამოკიდებული, კერძოდ იქედან, რომ საქართველოში შემოსული ავტომობილების უმეტესობა გადიოდა ახლო საზოგადოებრივ ქვეყნებში. კოალიცია საზოგადოებრივი ინიციატივის დამფუძნებელი საქართველოს მთავრობა საავტომობილო ბიზნესის განადგურებაში ადანაშაულებს. ვასო ურუშაძე ამბობს, რომ დაანონსებულმა რეგულაციებმა ავტოდილერებში გაუგებრობა გამოიწვია და შესაძლო რისკების თავიდანაცილების მიზნით მსუბუქი ავტომობილების იმპორტმა იკლო. საქართველოს მთავრობა მაქსიმუმი გააკეთა იმისთვის, რომ მთლიანად ეს ბიზნეს სექტორი საქართველოში განადგურებულიყო. რა თქმა უნდა, შემცირდა იმპორტი. ჩვენ დავინახეთ 2013-2014-15 წლებში, როგორ დაიწყო საქართველოს მთავრობამ ამ ბიზნეს სექტორის რყევა. გამოდიოდნენ პირდაპირ მაღალი თანამდებობის პირები, პრემიერ-მინისტრები, საუბრობდნენ რაღაც გაურკვეველ რეგულაციებზე, საუბრობდნენ იმაზე, რომ მარჯვენა საჭიანი ავტომობილები უნდა აიკრძალოს, აანონსებდნენ ამას. შემდეგ ეს თარიღი იწევდა, იყო საუბარი 2016 წლის 1 მარტი, რამაც ერთგვარი შოკი გამოიწვია ბიზნეს სექტორში. ცნობილია, რომ საგადასახადო კოდექსში შესული ცვლილებების თანახმად მსუბუქ ავტომობილებზე აქციზის გადასახადი გაიზარდა. მარჯვენა საჭიანების შემთხვევაში გასამმაგდა. ჰიბრიდული ავტომობილების იმპორტი კი შემცირდა.